მოგეს ამებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომფერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ნათელბხილველი, მესამე თვალი. ანუ ასე შევარქვინე ყოველ შემთხვევაში, აი ეს ტაროა. აი ეს. ახალი დღე დაიწყო და გაინტერესებთ როგორი იქნება ეს დღე და ახლო დღეები. როგორი იქნება? თქვენი განწყობა მოდით ნახოთ ერთი, როგორ განწყობით მიყურეთ და რისი გაგება გსურთ? რისი გაგება გსურთ უფრო მეტად? აუდიტორია საკმაოდ დიდია, მაგრამ უფრო მეტად რა არის თქვენი დარდი, თქვენი საფიქრალი ნახოთ ერთი დღეს, აი ამ დილით, რა არის თქვენი საფიქრალი უმეტესად? რა არის? ეს არის ქალბატონი, ეს ამოვიდა. ესე იგი, ეს არის კვერთხების დედოფალი, კვერთხების დედოფალი, რომელსაც უხარია სიცოცხლე, რომელსაც უნდა ურთიერთობაში ყოფნა. თქვენ ხართ აი ასეთ მდგომარეობაში, აი ესე, რაღაცა მხიარული, სიცოცხლე რო გიხარიათ, ეს ძალიან კარგია, მისასალმებელია. ნახოთ ახლა თქვენი განწყობა, რაშია საქმე, სიყვარულთან დაკავშირებით, რაღაც იმედი გაცრუება გაქვთ, ამაშეგეთეთ ნახეთ. სიყვარულთან დაკავშირებით იმედ გაცრუება გაქვთ. არადა რასაც ცოდაობა, როგორ გინდა სიყვარულში ყოფნა, როგორ გიხარიათ ცხოვრება და სიხარული, ეს სიცოცხლე. ნახეთ. მოდით ნახოთ ახლა, არა უშავს, სიყვარულში იმედ გაცრუება ხდება ხოლმე. ახლა ჩვენ ასე გავაკეთოთ. სად არის ახლა ის თქვენი პარტნიორი, რას ფიქრობს თქვენზე? სად არის ახლა ის თქვენი პარტნიორი და რას ფიქრობს თქვენზე? ის თქვენი პარტნიორი არის აი ესე, ცალკე ფიქრობს და ისიც რა არის, ფიქრობს ბევრ რამეზე, რაც ეხება ამ ურთიერთობას. ფიქრობს აგრეთვე იმ გამოვლილ გზაზე, რომელ გზაზედაც ორივე ერთად გაიარეთ. ფიქრობს იმაზედაც, რომ იმედი აქვს, რომ რაღაცნაირად დაალაგდება ეს ურთიერთობა, ამაზედაც ფიქრობს და ეძებს ამ გზას, გზას ეძებს, რომ რაღაცნაირად ისევ დაგიბრუნოთ. თქვენი ფიქრები მის მიმართ, თქვენ დარწმუნებული ხართ უკვე 80%, რომ ეს გრძნობა გაიპარა, მიდის და ასე შემდეგ, რომ გაცივდა თქვენი პარტნიორი. ნახოთ, რამდენად არის თქვენი პარტნიორი გაციებული თქვენს მიმართ. გრძნობები. მისი წამით. არ არის გაციებული თქვენი პარტნიორი, აი ესე. თქვენი პარტნიორი ელოდება მომენტს, როცა მას შეიძლება ნაბიჯის გადმოთქმა. თუმცა ჯერჯერობით თავს იკავებს, არ ჩქარობს, აგვერდება სიტუაციას. მარტოა. მარტოა და თავის სამუშაოში, ასე ვთქვათ, იხარჯება და ფიქრობს რომ მივხედო ჩემს საქმეს და ის დამიბრუნდება. თქვენზე ფიქრობს, რომ ის დამიბრუნდება. ნახოთ, აბა თქვენ დაუბრუნდებით მას. ორი ნახოთ, ერთი დაუბრუნდებით. ცხრიანის თასები ჩანს. ცხრიანის თასები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი კმაყოფილია რაღაცა მატერიალური კეთილდღეობით, ის აი ესა ცოტა არ იყოს გამეტიჩრებულია და მას გონია, რომ ვინაიდან რაღაც ფინანსური კეთილდღეობა აქვს, ამიტომ ყველა უნდა გაეგოს ფეხქვეშ. ესე არ არის ჩემო კარგო, დღეს არავის არ გაეგება ფეხქვეშ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქალბატონია, ძალიან ბევრი მამაკაცია და ასე არ არის. თუ თქვენ არ გინდათ, ისწავა და სხვას მონახავს. ან პირიქით, თუ იმას არ მომდიხართ, თქვენ ცახვალდაც სხვას მონახავთ. რა პრობლემა? არაფერი. აი აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა, აი ესე. ურთიერთობა, რომელიც ძალიან ისე სპონტანურად დაიწყო დიდი მოწონებით და რო იტყვიან, დიდი სიყვარულით. რაღაც პრობლემების გაცვლა გამოწვით, საუბრებით. ერთმანეთს კარგად მოусმინეთ, მოიხიბლეთ ერთმანეთით, მაგრამ ამისი გაგრძელება ნახოთ. ამისი გაგრძელება ახლა რა ჩანს ნახოთ. ემოციური გარღვევა ჩანს თქვენი რაღაცნაირად.
რაღაცით უკმაყოფილო ხართ, კითხვის ნიშნები დაიბადა ამ ურთიერთობაში. სამყაროს შეწევნა ჩანს, სამყარო გეხმარება თქვენ ამ ურთიერთობაში, რომ არ დაირღვეთ, გესმით, არ დაშორდეთ ერთმანეთს. გიფიქრიათ ამაზე, რომ სამყარო გეხმარებათ. ფორტუნა, ამოვიდა ფორტუნა. ნახოთ აბა ეხლა, ეს არის ძალიან ისეთი გადამწყვეტი არკანი, სხვადასხვაურის. ფორტუნა არის სიტუაცია, როცა ანიკით დატრიალდება, ანაკეთ გაგმოტრიალდება, გესმით. საკმარისია სწორად დატრიალდეს და თქვენ შეხვდებით ერთმანეთს. ხვდებით. აბა ნახოთ ერთი საით დატრიალდება ფორტუნა. შევეკითხოთ, საით დატრიალდება ფორტუნა. საით დატრიალდება ფორტუნა. Ну, ეს ადამიანი რომ წვალობს და რომ არის გრძნობებში, ჩანს კიდევაც აქ. რატომ აწვალებთ? რატომ არ გინდათ რომ ნაბიჯი გადადგათ? მას ელოდებით? ნახოთ აბა, მისი ნაბიჯები თქვენკენ, აბა ნახოთ ერთი კარგად აღჩეხოთას და რომ გაგახაროთ ერთი. მან გადმოდგას ნაბიჯი, მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა. მან რომ გადმოდგას ნაბიჯი და თქვენ რომ გული არ დაუხსნათ და რომ არ მიიღოთ, აი ამის ისინია ზუსტად მას. ხო ხდებით? თქვენ ალბათ იგივე სიკეში შინიათ, ხო? თქვენ რო გადადგათ ნაბიჯი და მან რო გული არ გაჩვენოთ. ალბათ მაგის სიკეში შინიათ თქვენც. აი ასეა. მას ძალიან უთიხართ, ენატრებით, მაგრამ აი ამის ისინია ნაბიჯი რო გადმოდგას და ვაი თუ თქვენ გაციებული დახვდით. ნახოთ თქვენ როგორ დახვდებით თუ ნაბიჯს გადმოდგამს. ამბირონებას გონია რომ ყველაფერი დასრულდა. ყველაფერი დასრულდა, არის სევდაში, უბრუნდება თავის წარსულს და ნახოთ ერთი რამდენად ჯანსო თქვენ არღებულობთ მას. ოცნებებში იმყოფება მამაკაცი ამ ეტაპზე. ოცნებებშია, ფიქრობს. თქვენი სურვილი რომ დაბრუნდეს, ერთი შევეკითხოთ, თქვენი სურვილი რომ დაბრუნდეს. რატომ ხართ თქვენ ასე თითქოს რაღაცა წაგართვათ ამ ადამიანს, თითქოს ენერგი, თითქოს როგორ აღიქვამდით ამ პიროვნებას, როგორ ენერგო ვამპირს, რომ თქვენ დაგხალათ რაღაც, აი ესე ფიქრობთ, რომ თქვენ დაიღალეთ მისგან. დაიღალეთ მისგან, იმიტომ რომ ენერგიებს გართმევთ, რაღაც აი ესე გრძნობთ თავს. ნახოთ. ან ამავე დროს თქვენი სევდა ჩანს, ნახეთ. ეს არ არის, არ არის ეს ადამიანის მხრიდან გულგრილობა, ეს არ არის. თქვენ ნერვიულობთ იმაზე, რომ გრძნობა აღარ არის და ასე შემდეგ. ამ დროს არის შემოკარგება გრძნობაც არ და ინტერესიც არის. უბრალოდ რაღაცნაირად თქვენ გონიათ, რომ ის აღარ დაბრუნდება. ხო ხდებით, აი ცალ-ცალკე აღებული ისიც და თქვენც რა ფიქრებში ხართ? ის ფიქრობს, რომ თქვენ არ მიიღებთ და თქვენ ფიქრობთ, რომ ის აღარ დაბრუნდება. ნუ აი ესეა. ესე იგი, აქედან შეიძლება ერთი დასკვნის გაკეთება, რომ თქვენ ერთმანეთს არ იცნობთ. აი ეს არის. რა აზრი აქვს ასეთ ურთიერთობას, თუ თქვენ ერთმანეთს არ იცნობთ? პარტნიორობის ურთიერთობას რა აზრი აქვს, თუ ერთმანეთს არ იცნობენ? თქვენთან არის პერსპექტივა. ნახეთ, თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს პიროვნება შემოირიგოთ. შემოირიგეთ, ნუ იღებთ უკან, გადადგით ნაბიჯი და შემოირიგეთ. აქ არის პერსპექტივა, აქ ჩანს. აი ნახეთ, გასაღები თქვენს უკან არის. უბრალოდ არ აქცევთ ყურადღებას, არ გინდათ რომ დაინახოთ. გირჩევნიათ რომ ესე სევდაში იყოთ და ფიქრობდეთ რომ აი რატო არ ვუნდივარ და წავიდა და ასე შემდეგ. აბა ნახოთ ერთი რა გამონათება ჩანს ამ ურთიერთობაში. გამონათება არის ასეთი, ეს როგორი რაღაცა იცით, როცა ადამიანი ფიქრობს რაღაცა თავის ოცნებაზე, თავის მიზანზე, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. ნაბიჯს არ დგას. ნაბიჯს. არაფერს, მოქმედება საერთოდ ნული. რანაირად გინდათ მიაღწიოთ იქამდე? რანაირად გინდათ აისრულოთ ოცნება, თუ თქვენ არაფერს არ მოიმოქმედებთ? რანაირად? არადა არის შანსი. იმოქმედეთ, გადადგით ნაბიჯი, დაურეკეთ, გადით კონტაქტზე. გაუგზავნეთ SMS-ი, უთხარით პირდაპირ მომენატრეთქო და მორჩა. მომენატრეთქო, შეინახო მიდათ, მორჩა. დაინახავთ მოვა თუ არ მოვა, ხო? და ნახეთ როგორ გაიხარდება.
ნახოთ, ახლა მე მინდა აქ ესეთი კითხვა დავსვა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა უახლოვეს, ну, მაგალითად 10 დღეში. 10 დღეში ნახოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. უახლოს 10 დღეში. ეს არის ძალიან კარგი არგანი, მინდა გითხრათ, რომ სამყარო გეხმარება თქვენ და აი ამის მიხედვით, აი ამ არგანის მიხედვით მე გეტყოდით, რომ თქვენ შეხვდებით უახლოეს 10 დღეში. აქ ჩანს დიდი ბედნიერება, ღვთისმადლი, ეს აღმავალი კიბე, აგრეთვე გახარებული ადამიანი, რაღაც აი პოზიტივია, ხო? პოზიტივი იგრძნობა თქვენ სამჩნევთ ალბათ, რომ არგანიდან იგრძნობა და ჩანს პოზიტივი. ნახოთ აბა თქვენი შეხვედრა ერთმანეთთან უახლოეს 10 დღეში. თქვენ ჩანხართ აი აქ. როგორ იცით, ძალიან კარგ ხასიათზე, გართობის ხასიათზე, ამაღლებულ ხასიათზე. და ნახოთ აბა. იცით რა, თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცაზე დათმობაზე უნდა წახვიდეთ. თუ გიღირთ ეს პიროვნება, თუ გინდათ ეს პიროვნება, რომ გვერდით იდგეს, მაშინ წადით დათმობაზე და უნდა წახვიდეთ კიდევაც დათმობაზე, თუ ის ბედნიერად ასე ვთქვათ გაგზობინებთ თავს. იდეალურები არავინ არ ვართ. Ну გააჩნია ახლა რა გაქვთ ასატანი, თორე მოთმინებასაც გააჩნია და მოთმინებასაც რა უნდა მოითმინოთ, ამასაც ყოველთვის მნიშვნელობა, ხო? რა გაქვთ მოსათმენი? აი ესე. რა უნდა მოითმინოთ? რა სიმძიმის არის თქვენი მოსათმენი აი ეს რაღაცა საკითხი? აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა თუ ნარკომანია და თუ ალკოჰოლიკია, მაშინ რა თქმა უნდა, ვინ გეტყვით, რომ გადადგით ნაბიჯი? არავინ არ გეტყვით მაგას. მაგრამ თუ არის მაგალითად ცოტა უნიათო, ბუნებრივად, ან ცოტა პასიური, მაგის შეგიძლია თქვენ გააქტიუროთ, ну რაღაცნაირად შეძახილებით, რაღაც მაგალითების მოყვანით, რომ აი ისიც ასე იყო და მოდი ერთად დავიწყოთ რაღაცა საქმე, ისა, ესა, მოიყვანოთ აზარტში, ეს შეიძლება. ამას ეშველება. ეშველება ამას. თორემ დანარჩენი, რა ვიცი ხო თქვენ რა გაქვთ მიზეზი, აქ მოსათმენი, არ ვიცი. ხო, მოდით ახლა შევეკითხოთ. და კიდევ ეჭვიანობა, გადაჭარბებული ეჭვიანობა საშინელება. ნახოთ აბა ეს ადამიანი თუ არის ეჭვიანი და როგორ ჩანს ეს პიროვნება როგორც ეჭვიანი. ეჭვიანია. ეჭვიანობა, რომელიც აი ესე მოკლედ როგორც ბარიერში გამყოფებთ რაღაცნაირად. თავისუფლებას გაკარგვინებთ მისი ეჭვიანობა. ეს კი მართლა ერთგვარი ავადმყოფობა, ეს საშინელება. ეჭვიანობა. ხო, იცით რა არის, ეჭვიანობასაც აქვს რაღაცა პლუსი, ესე იგი, იმდენად უყვარ ხართ. Ну, იმდენად, ეხლა მე კი არ ვამართლებ. მე არ ვამართლებ უბრალოდ. ვამბობ ჩემი გადასახედიდან. ეჭვიანობასაც აქვს ავისი პლუსი, იმდენად უყვარ ხართ, რომ ის ეჭვიანობა არ უნდა თქვენი დაკარგვა. აი, ესეთი ახსნა აქვს. ჩემებურად. აი რაღაცა ესე. ეს ეჭვიანობის გურის თვითსაც არ ღირს ადამიანის ხელის კრა. მოკლედ თქვენ იცით შემოკარგო, აბა რას გადაწყვეტთ, ერთი მაინტერესებს, ესეც და ასე დავასრულოთ, ხო? რას გადაწყვეტთ ამ ურთიერთობაში ნახოთ, რას გადაწყვეტთ? რას გადაწყვეტთ ამ ურთიერთობაში? ამოვიდა ღვთისმადლი. ღვთისმადლი ეს არის მშვიდობიანობა. ორი ხელია, მე მგონი ხედავთ, ხო? ორი ხელი და ერთმანეთს აბედნიერებენ ეს ორი ხელი, ორი ადამიანი, ხო? ნუ რაღაცნაირად ღვთისმადლია, ნამდვილი ძალიან ისეთი კარგი. ღვთისშეწევნა თქვენ შერიგებასთან დაკავშირებით. ორივეს გინდათ ეს შერიგება, თქვენც და მასაც. ნამდვილად ღვთის ხელი ურევია აი ამ თქვენ შერიგებაში. 10 დღეში ან ნუ ნახევარი თვე, ასე. ნახევარ თვეში რომელიღაცამ უნდა გადადგათ ნაბიჯი. იმას თქვენ ენატრებით, თქვენს გენატრებათ ის. Ну დაიხევთ უკან, დაუგზავნეთ SMS-ი, მენატრები, მორჩა, აი ეს ერთი სიტყვა. შენი ნახვა მინდა. აი ეს
Ну то же или базе, из патар сами ситуан, ори ситуан, мы царит ром, а я ор ситуан, что чат и от из твоей совили, снели я, зацали я, арали снели. Мо менатре, нахит, логори карги ситуа хедат, ан менатреби, менатреби. Расат скрзнот, а из гаук савнет, халкно, расат скрзнот, кихвард, мы царит, михвархар. Мик вархар, а сетнелиам ситуэс ткма, гамут ткма, а сетнелиаром гаум хилот, кен сакварила дамиас, а ес кртснопа, а сетнелия. Ме вицит, уйле биро, мертмайте сюз арут квамт ситуа мик вархар. Ме арвици бирдабир. Арвици, ну туше или баро, а есе дааматлон, шеварабул мадамиене, ва ертманец, а ес шесанишнави ситуа сиваруле. Каргит, ძალიან გავიგრძელდება ახლა ჩვენ ამ თემაზე საუბარი. Მოკლედ, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თქვენ რომ გეყვართა რომ დარდოთ, ისე უყვარხართ და ისე დარდობს, ისე ეც თქვენზე. რაღაცა ესე. ესეთი საჯარო გაშლა იყო ჩვენ დღეს. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Шегахсен, чер телефонис номер 599-577-343. Вимеуреб 599-577-343. Дамирекет, дами месичет, давткат ру саати, да ткен тюс гавшалот, таро. Ткен сави шегетхобзе, ткен ве чартулобит. Ткен нам информации тикнебит гавтхилебули, ану шеярахебулу кэгэцодини бат рогор моикцет. Мина гизрут джамтэлуба, бединиреба гаргат хобна, дахтвишет зэвна конотет. Омагал шокотра.